ცოლ ახლახანს ინფორმაცია გავრცელდა, რომ საკულტო ფილმის კარიბის ზღვის მეკობრეებში მეექვსე ნაწილს ვიხილავთ და 56 წლის მსახიობი ჯონი დეპი კვლავ ყველასათვის საყვარელი ჯეკ ვეღურას როლში მოგვევლინება. ფილმის სცენარზე კრეიგ მეიზინი და ტედ ელიოტი მუშაობენ, სხვა დეტალები ჯერჯერობით უცნობია. შეგახსენებთ, რომ ჯონი დეპი პროექტს მას შემდეგ გამოეთიშა, რაც მსახიობის ყოფილმა ცოლმა ემბერ ჰერდმა ის ოჯახურ ძალადობაში ამხილა. თუმცა სულ ცოტა ხნის წინ დადგინდა, რომ თავად ემბერ ჰერდი ძალადობდა თავის ქმარზე. აღნიშნულმა ფაქტმა საზოგადოებაში დიდი ვნებათაღელვა და აზრთა სხვადასხვაობა გამოიწვია. დეპს უამრავმა ადამიანმა დაუჭირა მხარი, პეტიციაც კი შეიქმნა მსახიობის ფილმში დაბრუნების მოთხოვნით, რომელსაც 170,000-ზე მეტმა ადამიანმა მოაწერა ხელი. ჯგუფ One Direction-ის ყოფილმა წევრმა ინგლისელმა მუსიკოსმა ჰარი სტაილზმა ახალ კომპოზიციაზე Falling კლიპი გადაიღო. სიმღერა არტისტის რიგით მეორე ალბომშია Fine Line წარმოდგენილი, რომელიც 13 დეკემბერს გამოვიდა. კლიპი საკმაოდ შთამბეჭდავია და წყალქვეშა კადრებითაა გაჯერებული. რაც შეეხება ჩაცმულობას, არტისტი თავის სტილს არ ღალატობს, მას ვარდისფერი მაქმანებიანი მოსასხამი აცვია. გრემის მფლობელი ჰიპ-ჰოპ არტისტი Cardi B ინსტაგრამზე ხშირად გვამცნობს ხოლმე კარიერასა თუ პირად ცხოვრებაში მომხდარ სიახლეებს. სულ ცოტა ხნის წინ არტისტი მეუღლესთან, Offset-თან ერთად ატლანტაში მდებარე ერთ-ერთ ღამის კლუბში Gold Room-ში იმყოფებოდა. საღამოზე რეკორდსმენმა ქალმა რეპერმა ახალი კომპოზიციის ნაწყვეტი გააჟღერა. ჯერჯერობით უცნობია, თუ როდის მოვისმენთ მუსიკოსის ახალ კომპოზიციას, თუმცა ვიდეოდან ვიგებთ, რომ ახალი ნამუშევარი საკმაოდ ამყოლი, რიტმული და გამოკვეთილი ბიტების მქონე იქნება.